რა თქმა უნდა, ინტერიერში დეტალებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, მაგრამ ხშირად გვავიწყდება, რომ რემონტის დროს ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ხარისხიანი მასალაა, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ მაგალითად დაქრილვისას. ეს ისეთი ტიპის მასალაა, რომელსაც ალბათ ჩვენ ვერასდროს დავინახავთ, იმიტომ რომ ის სადღაც რემონტის დროს დაიმალება კედლებში, მაგრამ სწორედ ეს კარკასი არის ჩვენი ხარისხიანი სახლის ხერხემალი. რაოდენ სასიამოვნოა, რომ საქართველოში არსებობს წარმოება, რომელიც ათწლეულობის განმავლობაში აგრძელებს ტრადიციას. ეს არის კომპანია საქ კაბელი, რომელიც არა მხოლოდ აწარმოებს საქართველოში ყველა ტიპის კაბელს, არამედ ახლა უკვე ექსპორტზეც გააქვს ეს პროდუქტი. საქ კაბელი საკუთარი პროდუქციის ექსპორტს ახორციელებს 2010 წლიდან, თუმცა 2022 წელს ჩვენი პროდუქცია პირველად შევიდა ევროკავშირის ბაზარზე. ან ევროკავშირის წევრი ქვეყნები ხშირ შემთხვევაში მოითხოვენ მეტ სერტიფიკატებს და ხარისხის დამადასტურებულ დოკუმენტაციას. ჩვენი პროდუქციის ექსპორტი ახლახანს განხორციელდა სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე და ასევე ახლო აღმოსავლეთში და ძალიან გვეამაყება ეს ფაქტი, რომ საქართველოში ქართველი ადამიანის ხელით ნაწარმოები კაბელი უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამოიყენება და ეს ისტორია რეალურად დაიწყო ჯერ კიდევ 1957 წელს, როდესაც ზესტაფონიდან 23 ახალგაზრდა გაემგზავრა უკრაინაში. მათ იქ შეისწავლეს კაბელის წარმოება, შემდეგ ჩამოვიდნენ საქართველოში და სულ რაღაც სამი-ოთხი ტიპის კაბელით დაიწყეს საქართველოში ეს საქმიანობა. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი წარმოება ადგილობრივია, შესაბამისად ნედლეულიც იყოს ადგილობრივი, თუმცა რიგ შემთხვევებში არის ხოლმე საჭიროება, რომ შედარებით მაღალტექნოლოგიური, უფრო სპეციფიური კაბელების წარმოების დროს გამოვიყენოთ ისეთი მასალა, რომელიც ადგილობრივ ბაზარზე ფიზიკურად არ მოიპოვება. მაგალითისთვის მოვიყვან სოლარ კაბელს. ჩვენი სოლარ კაბელები მზადდება მღრღნელების საწინააღმდეგო დანამატით, შესაბამისად უზრუნველყოფს, რომ კაბელმა მთელი ამ წლების განმავლობაში მაქსიმალურად უზრუნველყოს ამ პანელების ურთიერთკავშირი. ცეცხლმადეგი კაბელები რეალურად უზრუნველყოფენ იმას, რომ იმ შემთხვევაში თუ ხანძარი დაიწყო, კაბელები მაქსიმალურად არ აკვამლიანებენ გარემოს და ადამიანებს შეუძლიათ, რომ რამდენიმე წუთის განმავლობაში თავისუფლად შეძლონ საევაკუაციო გასასვლელის ნახვა და თავის გადარჩენა. ხოლო მეორე ბრონირებული კაბელი, ეს არის შედარებით უფრო მაღალი დატვირთვის და მასშტაბური პროექტებისთვის, მაგისტრალური პროექტები, შეიძლება იყოს მიწისქვეშა და ესე შემდეგ. 2013 წელს საქ კაბელში მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ გამხდარიყავით მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ელექტროპროდუქტების მწარმოებელი ბრენდის Schneider Electric-ის პარტნიორები. არის ორი ხაზი, ერთ-ერთი რომელიც ვიცი რომ პოპულარულია ძალიან და უკვე კარგად არის ცნობილი თქვენი მომხმარებლებისთვის, მაგრამ ეს არის კიდევ პრემიუმ ხაზი, რომელიც ყველაფერს იკეთებს ერთად, მართლა ძალიან ლამაზია. მერტენის ხაზი არის Schneider-ის პრემიუმ ხაზი და აღნიშნულ ხაზში ჩვენ ვხვდებით არა მხოლოდ სტანდარტულ ელექტროფურნიტურას, ასევე ჭკვიანი სახლის მოწყვევლობებისთვის საჭირო პროდუქტებს, როგორიც არის მაგალითად დიმერი და თერმოსტატი. აღნიშნული პროდუქტი ფლობს მწვანე პრემიუმ ხარისხს. ეს იმას ნიშნავს, რომ არ შეიცავენ მძიმე მეტალებს, ეს პროდუქტი არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს არც ჩვენი ჯანმრთელობისთვის, არც გარემოსთვის და შესაბამისად მრავალი წლის განმავლობაში უზრუნველყოფს ფუნქციონირებას.